პრაიმ შოუა სუპერი, მიხარიათ რომ გესტუმრეთ, ერთად ამდენი ვარსკვლავი ცას შეშურდება მერწმუნეთ. მოდი ნოეთი დავიწყებ. მითხეს რომ არის კეთილი, წინა ნოესგან აიღო, ეტყობა ეს გაკვეთილი. დილი დგება და ვარჯიშობს, საათის როცა 7-ია, ცხოვრების წესი ჯანსაღი, ხასიათითაც 7-ია. როგორც მითხეს. აა ეს არის ტყუილი, ეს ვიღაცა დეზინფორმაცია. აი მან რაღაცა ტყუილი ინფორმაცია იყო, ნოემ 7 არ არის. ანრი კლიპის დროს გაშიშვლა, ხედავს ხარ? თან ნავიდა ხუთა ცივი ამბობენ მისი სისუსტე გვიანობამდე ძილია. უკვე მზადარი საცოლე სახლისთვის ეძებს ნაკვეთებს, უქალო თურმე 30 აჯიმანიას აკეთებს. ეს ინფორმაცია ვინ მიაწოდა? სრულ სიცრუეში გამყოფებენ ბატონო ჯემო. ყოველთვის ყოხტა დაცვია. დაიზმანება ბრენდებით, უბრალო ხალხმა ვიდარდო თქვენ მალე არ დაბერდებით. ეს ვიზე იყო საუბარი. მეუღლე არის ქირურგის, ვეცდები საქმე ჩავაწყო, ნამდვილი ფოკუსნიკი ყავს, ზეხვისგან ცხენია აწყო. უყვარს გართობა, მუსიკა, კლუბები მოსწონს ძალიან, წარმატებული მოდელი, ულამაზესი ქალია. სილამაზე აქვს, ღვთიური თმები უხდება გაშლილი, ალბათ სულ ყველამიცანი სალომე ღვინიაშვილი. მომღერალია მაგარი, რა გოგოა და რა შვილი, შოუ ბიზნესის ჩიტუნა ნინია ბადურაშვილი. ზერიტანს გამონაბოლქვებს, სულ ამ ამბავზე ქაქანებს, ალბათ უფლება რომ მქონდეს თბილისში მოსპობს მანქანებს. არის ესე შესაძლებელია. თუ გინდა მოხდე ჟანგბადის წარმოუდგენელ ცურამში, აუცილებლად მესტურე ჩემთან ჩამოდი ცურამში. აუცილებლად. რა უყო ქალებს კიევში? ბევრი აქაც კი არია, ქალთა გულთა ამყრობელი ირაკლი მაგაცარია. მაგაცარიას გარეშე რა იქნებოდა ეს შოუ, როგორც ირაკლი იყო და აბა დავიწყეთ, let's go. იმედია იმ ზეხვისგან ზეხში მე არ ვიგულისხმებით მამა რომ არა. თორე თქვენი თვისგან არიცმიას გავაკეთებდი ახლა.